მასზე ჩიტები ასხედა. ოდენიდან ხევზა მიეღვინეს. ხელები ფერფლში მაქვს. ფერფლი არ მთავრდება. წყალი აყურებს. ხალთერზე წყალში ყვითავს. Arts altepi ashinis. Arts nessana. Დედოფალი ულამაზესი სასახლიდან მიხელდადებული რომ ხამოვათ. რაღაცა რჩენია ჰეკატე. ამ ქვეყნა ირილია და რჩენია შეგონა საბრები. ახლა რა სჩუმს? ურმობელი ბედის წერის დარტყმებსა და ისრებს შევებულ გონები. უბედურების ვას არ შევეტყვი. მაგრამ მეთქი უთხრა. დედოფალი ვიყავი. მეფის მეუღლე გახდი. მას ულამაზესი ვაჟები ვაჩუქა. ბერძენთა შუბებმა დაიხოცა ისინი. იქ ვიყავი, როცა ჩემს ქმარს პრიამეს ტაძრის კედელთან გამოჭრეს ყელი. ვხედავდი, როგორ მოშკებდა გამოჭრილი ყელი და ცის. შვიდად ეკავე. შვიდად. შვიდად ეკავე. შვიდად. რამდენი ზამთარი. რამდენი გაზაფხული გავატარე. თავზე ვარსკვლავებით მოჭედილი ცადავდა. წინ უკიდე გამო ზღვები შეფერდა.
მომობელი ქარის დარტყმებს კი ერთად უმკლავდებოდით მე და შე. მე ვარ ერთი ვამბო, ეს სხეული ჩემი სხეული, სისხლით მომწყვრილი მიწა, რომელზეც ვდგავარ ჩემი მუცელი. Sačamo i cerao sa tu.
Beautiful.
მაგრამ მე რაღაც აჭიროვა და ასეთი მონაიქნები როდისებს ის არა მიმით ხებია იმ ძაღლისთვის იმ ორგერი მხეცის დაპირისპირებით
Sure, we're going to
Thank you.
ცალკი ნებო დო ცალკი უნდა დამბრალო პაბლიკში ანე ყური და ჩამეტანები ქალაქში სადაც რომ იმძიმა ეს იყო ჩემი ქალაქი ალბათ ორი სამი საათი ქაოსი ჭეჭვა ოდესაც რიგმა მომიწია თიდი გაუგებრობა მოხდა ხატობა ციფრის ამდენი პუნქტი ასაკი დაგვიდა რადგან ვიცოდი ეს პუნი უნდა ჩამოვიდეს დაღამარებით ვერთმხრივი გადავთვლით ქალაქიდან რამდენიმე კილომეტრის დაშორებით ჩავთვლით მე მარკონი წავით გზად ნახევარი პოზიციები დაკარგული აკრაფტიდები აკუთვებოდა წინ ჯარისკაცები გიბიცხობდა როგორც იქნა ჩავედით სიმღერის სიცილის შრიამის ხმეთ გამოდიოდა და მოკრა ცალი დახვედა დაგრეული ნახვისთან დაზიანებული ხოლოდ ერთ ფანჯარაში ჩანდნენ ადამიანები ერთ ოთახში შეკრებილ მეზობლებს სხვადასხვა ეროვნების რომლებიც ერთმანეთს იცავდნენ ერთ დამინახეს ძალიან გაუხმო თითქოს რაღაც იმედი გაუჩნდა ყვიდა პროდუქტები გადაეცი მე კი არ შეიძლება მათ დახმარება გადაწყვეტილი ჰქონდა ან ხაიმე მიწაობე ყველაფერი აფათული ვერაფერი ვერ მოწო ვერაფერი ვერ წამოვიდა იმიტომ რომ არ მინდოდა იმედი დაეკარგა ისეთი თვალები გულზედები ეგონება ვერ არ მიცოდა დაუპირდი მან იქიდან ფიქრიდან წავალ. როდესაც ხალხი სწორი მომწამის მას რომელიც იყო ძალიან შავი და აღებული წამები აღე აღებული იყო დაჩრდილი ქალები ბავშვები ყველანი იატაკზების რაღაც უმკვრივი ციფრო ეს ხალხის თაცა ციცოცხლი სამსახური სანაპიროზე ყავის არომატი მაგნოლიის სურნელი ფეოდ ყვავილების სურნელი რომელიც მხოლოდ იმ ქალაქში ეს სურნელი საბუდამო ჩარჩადებს ძილებში Thank you.
Thank you.
დილის ძრაზარში ქუჩები ნაცრისფერი მეჩეთი ნიტოვებული კაცრი ბებიასთან მივი მასა შეშფოთებული სახლთან მაგრამ ცდილობდა არ შეეჩინა ზამთრისთვის კონსერვებს ია დაბომბვის ხმა უკვე კარგა გარდავი მე და ჩემი დანახვრად სარდაფში განთავსებულ მაბადანაში შეთუყვამს. ყველაზე კარგადაა დაცული. საბნები და ლეიბები ზედ დაბავარეს. უსაფრთხოდ იქნები. უცნაური რეაქცია ჰქონდა მე და ჩემი. სიცილი დამეწყეთ. ხმამა. ნერვულად, ისტერიულად, დაუოტებლად. თვალებით კი ერთმანეთს ვეკითხებოდი. მე დაგაბაცნობი. ის გამი ბონკერში გავატარე სამფიში. უამრავი მოხუცი იყო ბავში, კონსული როგორ სტუდენტი. დილი ადრე კადეზე არ. მორიგე ჯარისკაცი, მხოლოდ ბავშვები მოხუცები და თანები დავაშვა. მე და ჩემი კაცა. პანდრომ მოდი. მამა და ბიზე დაჩი. რაღაცნაირად მოწმა. წყნარმა არ ვიცი მაშინ საიდან ამოვივიდა ეს ხმა და გამოდა. მამა გამოუშვი. მარტო ვეწე. მამა გამოუშვი. ტირი. ტირი. ლოცვა, წებლა. დამშვიდობა, დამშვიდობა ერთმანეთში იდეობა. როგორც იქნა კაპელი დაიცა. უცებ ჩეჩქოლია. მოტორს ვიქი ახალს. ფურმე, სროლის მარკო, დაბო, დისტე ჩვენ რომ არ გავა. ნაპირს კარგად რომ გავს. უკან მოდი. ასეთი ლამაზი სანაპირო. არასოდეს ცისფერი. შვი. მორმი. უცნაურად ჩუმი. Thank you.
Thank you.
რაგდნიერები არიან ჩიტები. ხაფსა და ტალფებს შორის მთების ქნები. რაგდნიერები არიან ჩიტები. Tabii ki. Tabii ki.